პროფესიით ვარ ჟურნალისტი, ამჟამად მუშაობ პროდიუსერად, მაგრამ ამჯერად ჩემთავს აღვიქვა როგორც კინორეჟისორს, რადგან ჩემ პირველ ფილმი იყო რაღაც. ზოგადად ძალიან გვიან აღმოაჩინე, რომ ფილმი და ფილმის გადაღების პროცესი მაინტერესებდა. ამ პერიოდში უკვე უნივერსიტეტში სწავლობის როლად განსხვავებულ ფაკულტეტზე და ცოტა რთული არჩევნის წინაშე დავდექი. ან უნდა შემეჩერებინა სწავლა და თავიდან დამეწყო, ან უნდა დავლოდებოდი ამ პროცესის დასრულებას და უკვე რამდენიმე წლის შემდეგ შემესწავლა ფილმი და სწორედ როდესაც გამოსავალს ეძებდი, მაშინ აღმოაჩინე ქართულ-ამერიკული კინოაკადემია, რომელიც გვთავაზობდა კურს, რომელიც იქნებოდა მორგებული დამწყებებზე, იქნებოდა მოკლე მოადიანი და შესაძლებლობას მომცემდა, რომ უფრო მეტი გამეგონ სფეროზე, რომელშიც პირველი ნაბიჯების გადადგმა მსურდა. ვარ გიორგი რამიშვილი, მომავალი რეჟისორი, ასე ვთქვათ. მოკლე ვადაში მინდოდა, მაქსიმალურად ცოდნამე მეხოდა, ერთ-ერთ შემოთავაზება, რაც ვნახე Facebook-ზე, დავინტერესდი და გადავწყვიტე მეცადა ბედი. მეგობარმა მირჩია. თუმცა შარშან წისახეში, სუზაოლის წისახეში გამიშდა ასეთი რაღაცა სურვილი, რომ მიმეღო კელანხალების გამოსწრება. პირველ რიგში მე ვთქვა, რომ მართლა ყველა მოვედენი გამართდა. პირველ რიგში ეს იყო, რომ კურსი სრულიად მორგებული არის დამწყებებზე, ისე დამწყებებზე, როგორც მე ვიყავი, რადგან აქ მოსულს ჰქონდა მხოლოდ ინტერესი და არანაირი ცოდნა კინოწარმოების პროცესზე. ეს იყო პირველი და მეორე მოვედენი, მართლაც მე ვიყავ საკმარისი ცოდნა იმისათვის, რომ საკუთარი პირველი მოკლემეტრაჟიანი ფილმი გადამეღო. გონი საქართველოში ერთადერთი კურსია, რომელიც ნიუ-იორკ ფილმ აკადემიის მსგავს პროგრამას თავაზობს. ეს არის არამხოლოდ თეორია, არამედ პრაქტიკაზე დაფუძნებული სწავლება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. მოკლე ვადაში შევძელით გაგველო სრული კურსი, მიგვეღო, ასე ვთქვათ, ცოდნა ყველა სფეროს შესახებ, რაც საჭიროა კინოს გადასაღებად, რეჟისურა, პროდიუსინგი, ხმის რეჟისურა იყო ჩართული. ყველაზე მთავარი მოლოდინის გამართლება ალბათ იყო ის, რომ შევძელით ჩემი ფილმის გადაღება. აბსოლუტურად მოუმზადებელი ხარ იმისთვის, რასაც აი უცებ გთავაზობს ეს კურსი, გარდა იმისა, რომ ფილმს იღებ. მე რა არიცი რა გელოდება, ну, რა თქმა უნდა, ფილმს რაღაც პროდუქტს რო ქნი, ელოდები თუ რა მოყვება ამას, ან რა იქნება შენი შემდეგი პროექტი, ან ამ პროდუქტს რა გამოხმაურება მოყვება და ასე შემდეგ. აი, გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ აი ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა, რაც ამ კურსმა მომიტანა, იმიტომ რომ ჩემი ფილმი, რომელიც პირველი მხატვრული ფილმი იყო, გავიდა ფესტივალებზე და საკმაოდ დიდი წარმატებით ასპარეზობს, მინდა თქვა, მინდა აწმყო დროში თქვა, რადგან ეს პროცესი ჯერ კიდევ გრძელდება. პირველი შთაბეჭდილება, რომელიც მოახდინა, ეს არის სრულიად განსხვავებული სწავლის სისტემა, რომელიც აქ დამხვდა. ტრადიციულად მიჩვეული ვიყავი თეორიულ სწავლებას, ერთადათ ასეთი ტიპის აკადემიურ სივრცეებში მიწევდა ყოფნა, ხოლო აქ მოსულმა აღმოაჩინა, რომ კურსი იყო სრულიად პრაქტიკული. რეალურად პირველივე კვირიდან დავიწყეთ ჩვენ სცენარზე მუშაობა, დავიწყეთ კამერასთან მუშაობა, სხვადასხვა აპარატურის შესწავლა, ვიდეოს მონტაჟი და ასე შემდეგ. და ეს განსხვავება კურსის პრაქტიკული ხასიათი იყო ყველაზე საინტერესო. პირველი ფილმი გადავიღე, ეხებოდა სტუდენტურ ცხოვრებას და მეორე ფილმი საინტერესო ეხება გამოცდაზე, ხდება მოქმედება მანქანის მართლმსაჯულების გამოცდაზე. ორი მსახიობი მონაწილეობს ამ შემთხვევაში, პირველში 12 და ცოტა სხვაგვარი ფილმია. ჯერჯერობით ორივე მონტაჟის ეტაპზეა, მაგრამ TikTok და კარგი გამოვა, შესაძლებელია ფართო საზოგადოების გაცნობაც. ჩემი ფილმი იყო საით მიდიხარ, რომელიც არის მოკლე პატარა ამბავი ტაქსის მძღოლზე. თავიდან მახსოვს კიდევაც ესეთი განწყობა მქონდა, როცა შემოვედი ამ კურსზე, რომ საერთოდ არაფერი საფიქრებული არ მქონდა, არ ველოდებოდი, რომ უნდა დამეწერა რამე სცენარი, მაგრამ მე ასე სპონტანურად მოიფიქრე ეს ამბავი, იმიტომ რომ რაღაცის გადაღება უეჭველი მინდოდა და ავირჩიე ეს რაღაცნაირი უცნაური ამბავი. ჩემი ფილმი არის გოგონაზე, რომელსაც აქვს ძალიან სპეციფიური შიში, ეს არის გარეთ გასვლის, ყოფნის და არსებობის შიში და ფილმიც ეხება სწორედ
მის გამოწვევებს, ანუ დაძლიოს ეს შიში, გადააბიჯოს მას და გაიმარჯოს, მიაღწიოს თავის მიზანს, ან თავის ყოველდღიურ რუტინაში დარჩეს წარმატებული. რაც შეეხება ფესტივალებს, პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ეს ფილმი, აი გადაღების შემდეგ, რა თქმა უნდა, ბოლომდე ყოფილი არ ვიყავი შედეგით და უბრალოდ მაინც გავაგზავნე ფესტივალებზე, რამდენიმე ფესტივალზე, აი ესე ცადოთ. ერთ-ერთ ფესტივალზე, სკორპიუს ფესტივალზე, რომელიც ამერიკაში, იუტა შტატში, პარკ-სიტიში იმართება. 4 ნომინაცია იყო წარდგენილი, 4 ნომინაციაზე იყო ფილმი წარდგენილი და 4-ზე გაიმარჯვა. და რაღაცა ისეთი არნახული შეფასება მიიღო, ყოველთვის მახსენდება, საიდან დაიწყო ეს და დაიწყო აი ამ ადგილიდან, აკადემიიდან, სადაც გავბედე და მოვედი. მიუხედავად იმისა, რომ პატარა არ ვარ და ძალიან დიდი ასაკისვარ, მართლა გვაყოფილი ვარ, რომ მოვედი და ჩემი ოცნება არის სრული. ყველაზე ღირებული, რაც ამ აკადემია მომცა, ეს არის გადასაღებ მოედანზე ყოფნის გამოცდილება, რადგან როგორც არ უნდა მოემზადო და რამდენი თეორიაც არ უნდა შეისწავლო ყველაფრის შესახებ, ყველაზე მეტ სწავლობს სწორედ ეცე ყოფნისას. აქ ვერ გრძნობ იმას, რომ რაღაცა არის, რომ არ ხარ პროფესიონალი, რომ გამოცდილება არ გაქვს. ანუ აბსოლუტურად ყველა მასწავლებლები დაწყებული, ბავშვებით, სტუდენტებით დაწყებული ადმინისტრაციული ნაწილი ყველა გეხმარება. ანუ წარმოიდგინეთ, შენ თავში რაღაც ისტორია, რომელიც კარგად მოყოლა გინდა, მაგრამ არ იცი როგორ მოყვე და უცებ მთელი ჯგუფი მუშაობს შენ იდეაზე, იმაზე, რაც შენ თავში გაქვს. რომ ის გადმოსცე კარგად. აი მსგავსი გარემო მე მართლა არ შეხვედრია არსად, თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, არავად პატარა და განვლია ევრი უნივერსიტეტი, მაგისტრატურა და ასე შემდეგ. აი მოკლე დროში პრინციპში ჩემი ოცნების ახდენა უცებ მოხდა შესაძლებელი. გარემო მეგობრული და პროფესიონალები, რომლებიც ჩართული არიან შენ პროექტში. კინოაკადემიამ მიღებული ბევრი და გამიტოვა ახალი მეგობრებიდან დაწყებული რეალურად ფილმი, რაც შეიქმნება ესეც ჩვენი ხელწერით და ჩვენი სახელით არის დამიტოვა გამოცდილება და კინოაკადემიის დამთავრების შემდეგ სხვა სახით სხვა კუთხით უყურებთ ფილმებს და აღარ შეიძლება რაღაც რაც არ მოგწოს მარტივად ვქაც რა არ მოწოს ეს ფილმი, იმიტომ რომ უკვე ვაფასებ სხვებში რომელს. ფიქრობ, რომ ყველა ადამიანს აქვს რაღაც ისტორია მოსაყოლი და ყველა სხვადასხვანაირად ცდილობს ამას, ზოგი წიგნს წერს, ზოგი ხატავს ან მუსიკას ქმნის და ზოგი შეუძლია კინო გადაიღოს და იმ შემთხვევაშიც თუ ინტერესი არ აქვს მომავალში ამ ინდუსტრიაში მუშაობის, აგატარებული პერიოდი ძალიან ბევრ სასწავლის ადამიანს, არამედ ფილმზე, არამედ საკუთარ თავზე და ფიქრობ ამ საინტერესო გამოცდილებზე თავგადასავლის მისაღებად, ნამდვილად ყველა მეგობარს ვურჩევდი აქ მოსვლას. ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც აქვს სურვილი ან მოკლე ხანში მიიღოს ძალიან ღირსეული გამოცდილება და ცოდნა კინოსი, ყველას ვურჩევდი, რომ აქ მიიღოს მონაწილეობა. აი თუ ოცნება აქვს ადამიანს, რომ გახდეს კინორეჟისორი, თუ უნდა გადაიღოს თავისი ფილმი. ამაზე უბრალოდ ფიქრობს, მაგრამ ვერ წარმოუდგენია როგორ გააკეთოს. აი აუცილებლად უნდა მოვიდეს საქ ქართულ-ამერიკულ ფილმ აკადემიაში. ამასთან ერთად აუცილებელია ეს გათვალისწინებას, რომ ამას არ აკეთებს მარტო. აკეთებს პროფესიონალებთან ერთად, დამხმარეებთან ერთად და ეს შემდეგ პროდუქტსაც ეწყობა. მეგობრებს აუცილებლად ვურჩევთ, იმიტომ რომ ამაზე კარგი თავგადასავალი არ არსებობს და მე მგონი ქვეცნობიერ შეხვედრებმა ის გაგრულია გულში, რომ კადრს მიღმა რა ხდება და იქ ვიდგე. ბევრი სახიობობაზე ოცნება შეიძლება, მაგრამ ვერწმუნეთ, რომ ბევრად უფრო საინტერესოა კამერის უკან დგომა და როცა თქვენი ჩანაფიქრი ხორციელდება, ხედავთ და აი თქვენი იდეები სრულდება ფაქტიურად ფირის სახით. ნახება, აუცილებლად ვურჩევდი ყველას, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თავგადასავალია. ფილმი ატული არ გადამიღე არის ხო და სულ მეშინება ამის. ანუ სულ ვაპირებდი, მაგრამ ვერ გავბედე ამის გაკეთება და აი რომ არა ეს კურსი მართლა ვერ გადავიღებდი. აი ძალიან სწრაფად მოხდა იმის გააზრება, რომ ეს შესაძლებელია საქართველოსიც კი.